მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ დაიჯერ ყველა წინ და წინ როგორც ყოველთ მივისწრაფით, იატაკის გათბობის კომბინირებული სისტემა გვაქვს არსებულობებზე კონტურების გაყოფით, ანუ აგვექნება ცოკოლი ეგრეთ წოდებული, ხო, ვაკვირდებით მინუსი ვარ გასულები, მაგისტრალები, მაგისტრალების მეწოდება იქთა სექტორში გავალ, მაგასაც გაჩვენებთ ერთი კონტური. იატაკის გათბობის კონტურები ეგრეთ წოდებული ულიტკა ტაქსოელი გაყოფა კონტურების, აი მაგისტრალებს ვაკვირდებით, ხო, არის ჩალაგებული განაპირა. ეს აუცილებელი მოთხოვნილებაა, პრინციპში ყოველთვის არის სტანდარტული მითითება, ეს ყოველთვის უნდა იყოს განაპირა მიყოლებული მაგისტრალები. სველი წერტილის შემოსვლა, აქაც იყოფა კონტური, აქაც სველი წერტილზე გვექნება ეგრეთ წოდებული საშუალების გარეშე, იმიტომ რომ ცოკურში ვართ და მეტუმეტეს გადამეტებული ტემპერატურა გვექნება. საწნეხი სისტემა, როგორც ყოველთვის, უწყვეტ ემილებით, ხო, პრეს დაბოლოებებით, რეზბები გამზადებული გვაქვს უკვეგან, მაგისტრალები დაფიქსირებულია, კანალიზაცია, ამოსვლები დაფიქსირებულია, ტრაპი გათვალისწინებულია, ეგრეთ წოდებული გარშოკი დაფიქსირებული წერტილებზე მიმავალი, აუცილებელი პენოფოლი, ხო, კიდევ ერთჯერ დავიმეორებ, ერთჯერ დაიჯერ ვიმეორებ, პენოფოლი და მულტიფლექსი ეს და ეგრეთ წოდებული 33-იანი სიმკვრივის, აი ვაკვირდებით, ხო, 33-იანი სიმკვრივის პენოპოლესტიროლე შვენიერი, მითუმეტეს როცა არის ცოკოლში და გვაქვს დანაკარგების შესაბამისი, არავითარი ეგრეთ წოდებული ბაბიშკებიანი, მხოლოდ 5 სანტიმეტრი, 33 კილოგრამი სიმკვრივის, წარმოიდგინეთ 33 კილოგრამი სიმკვრივის აუცილებელი არის პენოპოლესტიროლე კონტურების გაყოფა. ანუ ორი კონტური გვაქვს ერთ სექტორში, ორი კონტური, კონტურები იყოფა, ეს იქნება ცენტრალური კორიდორი, შემოსასვლელი, ანუ ეს სექტორი იქნება ღია, ამასაც ვიხელავთ, ხო, ეს სექტორი გვექნება ღია. ვიხელავთ ახლა აი ორ სექტორს, აქაც ორი კონტური გვაქვს, იატაკის გაყოფის, ანუ კუხნის სექტორი და საძინებელი შესვლა. კედლებში გამოსვლები აუცილებელი, ხო, არ გვავიწყდება ტემპერატურული გადაცემა, ქვემოთაც სივრცეში არაა საჭირო კედლის დანაკარგი, ამიტომ არის აუცილებელი გამოსვლებში დაბინავება მილების, ამას უწოდებ დაბოლოება, შეფუთვა აუცილებელი. სველი წერტილი აქ ერთადერთ იქნება, აი დღეს მოვითავებთ ამასაც, ხო, ვაკვირდებით მეორე სექტორში განსხვავება არის კუთხე, ანუ ზემოთა მეორე სატუსზე გვექნება სველი წერტილი, მაგრამ განსხვავება გვაქვს რაღაც 1 მეტრა დაშვებული არის მუხლებით 2.45-იანი ქანობით ვერტიკალი და გადის უკვე, ვიხილოთ ცოკოლიდან, ამასაც გაჩვენეთ, როგორ უნდა მოიღოთ კანალიზაციის წყალი და გავუშვოთ პლუსში, იმიტომ რომ ვარ ცოკოლში მინუსში ვარ, ნოლამდე სხვაობა გვაქვს რაღაც 2.5-3 მეტრი, ამასაც ვიხილოთ. რეზბების დაბოლოებები, ხო, აქაც ინდივიდუალურად იგივენაირად საშხაპე ზონა აქ იქნება, სარეცხი მანქანა იქნება უფრო სურათად აქვს, ხელსაბანი საშხაპე ზონა გარშოკი განაწილება კანალიზაციის, აქაც შემოსული არის კონტური იატაკის გათბობის, ესეც საშხაპე ზონისთვის არის აუცილებელი. გამოსვლებზე აქ დაბოლოებები, ხო, კონტურებს ვაკვირდებით, აქაც არის გვაქვს, როცა გვაქვს საშუალება ფართვის, ეგრეთ წოდებული ულიტკა, რატომაც არა პერიმეტრში მოხსნა ტემპერატურის, მითუმეტეს როცა კიდევ ერთჯერ დაიჯერო მეორებ, ხო, რომ დავაკვირდეთ, ნახეთ, ხო, სანამდე ვარ სხვაობაში, ნახეთ, ნული სად არის ჩამოსვლა, ეს არის მაგისტრალური მელი ჩაყოლებული წყლის, ცივი წყლის მიწოდების მეტალპლასტიკადის უწყვეტი 20 მმ-იანი. აი აქ იქნება სექტორის მაკონტროლებელი თერმოსტატი, ვაკვირდებით, ხო, დაბოლოება არის გამზადებული და კოლექტორზე ამასაც გაჩვენებთ. ახლა თერმოსტატი ტემპერატურის აღქმის შემთხვევაში, მითუმეტეს აქ კიდევ ერთჯერ დავიმეორებ, ცოკოლის შემთხვევაში ტემპერატურა იქნება უმეტეს შემთხვევაში უკვე სტაბილური, გადამეტებული არა სტაბილური და თერმოსტატი 1/4 დღის 1/4 მანძილზე გაკონტროლება აუცილებელი არის ცოკოლში, მითუმეტეს იმიტომ რომ დანაკარგები არა გვაქვს ცოკოლში მიყოფები და ამიტომ თერმოსტატი გვაქვს აუცილებელი არის კონტურების. ერთი თერმოსტატი გვექნება იმ სექტორში, მეორე თერმოსტატი გვექნება, ის იქნება კუხნის ზონა, მეორე გვექნება მოშოვებული, ხო, ფანჯრის სექტორიდან მზე არ უნდა ურტყამდეს მეტალ 50 სიმაღლე, აი გვექნება მეორე, ანუ თერმოსტატი ერთი, თერმოსტატი მეორე, კონტური ერთი, კონტური ორი, ტემპერატურის სხვაობა პრაქტიკულად პრინციპში ერთად იგივე იქნება, მაგრამ კონტურების გაყოფა, იმიტომ რომ ზონალურად ის უფრო გადამეტებული კონტურია, სხვადასხვა გვაქვს, ბევრჯერ მეკითხებიან რამდენი მეტრი არის, რამდენი მეტრი არის დაშვებული, აი ამ მაგალითის შესაბამისად ის არის ის კონტური 100 მეტრა, ეს არის 65-75 მეტრა მეორე, დაშვებული არის რატი მეტრებით ამას დავაბალანსირებ ჩვენ და მეთუმეტეს თერმოსტატიკული მართვით ამის საშუალებას გვეძლევა. კუხნის სექტორში დაბოლოებები, რეზბები გვაქვს, პრესი, ხო, კიდევ ერთჯერ დავიმეორებ, პრესი, ეს არის აუცილებელი, პრეს გადამიები, დაბოლოებები დაფიქსირდება
გამოდივართ ეს სექტორზე, ეს სექტორი იქნება გახსნილი. აქ კონტორები როგორია დანაკარგი. ანუ მაგისტრალები შეფუთული არის აუცილებელი, ხო? გაუჩუკეთ. აქედან ას მომავალი. შესვლა ეს სექტორი ლექარი და კოლექტორი. თერმოსადგურელი მართვის, მართვით კოლექტორი. ელეცოდებული სერვოპრიოდებით, აქ იქნება იქნება რა ის დაბოლოებები არის ზუსტად ამ სერვოპრიოდებიდან. Ну, вентилები, чулებრივი სიტყვებით რომ ვიხაროთ, вентилები, ტემპერატურული მითითები ზუსტად იმ თერმოსტატებიდან. აი ეს არის დაბოლოებები, თერმოსტატის ნიშნულიდან აღიქვას ტემპერატურის ხოვობას და იკეთება ინდივიდუალურად ყველა. ეს არის იმის აუცილებელი, როცა გვაქვს ზონალური გაყოფა. ინდივიდუალური ტემპერატური მართვა ზოგს მოწონს 18, 19, 20, 21, 22 და ასე შემდეგ. სხვაობა აი კონტურებს შუა ეგრეთწოდებული რატიმეტრებით, როცა გვაქვს კონტურში სხვაობა, როცა გვაქვს თანაბარი, ყოველ შეგვიძლია პრინციპში რატიმეტრების გარეშეც ვიხმაროთ, ანუ თანაბრად იქნება ბალანსირების გარეშე გაყოფილი კონტურები და იმით. არსებულ შემთხვევაში 100 მეტრიანი, 75 მეტრიანი, 70-იანი და 45 მეტრიანი, აი ზუსტად ამ რატიმეტრების შემთხვევაში ამას ყველა რატიმეტრი, ხო? ნაკადის და ხარჯის და ხარჯის შესაბამისად აი საბალანსირო ეგრეთწოდებული აი ამას მოყვება კომპლექტაციაში ბალანსირდება ხარჯები ფიქსირებადი იქნება მოთხოვნილების და შესაბამისად იქნება ანუ ბალანსირება ხია ვიხილავთ ამასაც როცა ჩავდა იქნება გასწორებული სულ ხარჯის შესაბამისად ტემპერატურული მართვა მიწოდება ზონა დავინახოთ რა გვაქვს ეგრეთწოდებული აპარატ კაზის ის რომ დავინახოთ რა გავაკონტროლოთ მაგრამ წინ მართვადი პროცესი საუცილებელია იმიტომ რომ იატაკის გათბობის კონტურში უნდა იყოს ესეც ფიქსირებადი ტემპერატურა აქ გვექნება აი ზღარი ხო ხედავთ 40 ეგრეთწოდებული ბალდაშაც და აპრატკაზი 35 ზუსტად აი ამის მეშვეობით ტემპერატურის მაჩვენებლების გავაკონტროლებთ შესვლაზე და გამოსვლაზე აპრატკაზე და ამის დაკეტვა ინდივიდუალური კლაპნები თან არის გამოშვება ავტომატიური აპრატკაზი აუცილებელია მიტილი მომსახურების და ეგრეთწოდებული ბოეპასი აი ესეთი ზღარი თუ აქ არ აირიოს ხო შესაბამისად ეგრეთწოდებული ვიზუალი, ეგრეთწოდებული არ ვიზუალიც არის მშვენიერი, ხო, ჩალაგებული ტემპერატურის მაჩვენებლები, თერმომეტრები, თანაბრად დაჯდა, თერმოსტატიკული შესვლა აუცილებელია შემრევე, ხო, სამსრულიანი შერევა ტემპერატურული, გამოსვლა დაკეტვის შემთხვევაში ბოეპასზე, დაკეტის ზურე მუშაობს ნასუსმა, წამოვიდა ბოეპასზე. მოგუდინებით, ამოსვლებზე გაუჩოკი, ეს აუცილებელია, დაბოლოებები აუცილებელია, აწყობილი ყველაფერი პრესზე, პრესი გადამემე. კლაპნების დაბოლოებები ყველაფერი ამასაც ვიხილავთ. ერთადერთი აქედან სექტორიდან გასვლის დაჩვა ზემოთ საკვები ამასაც ვიხილავთ, ანუ კუხნის ზონა. აქაც ინდივიდუალურად გვექნება ხო? ცხელი ცივი. ჭურჭლის არეცხი თავის კანალიზაციის დაბოლოებით. ავდივართ ზემოთ. კანალიზაცია აწყობილი არის მაგისტრალური, მოკვირდებით აი ეს არის ბატონო დავით მინუსიდან მიწოდება ხო? მოხსენიეს მოგესმენი, აი აქედა მინუსი ვარ, ეს მინუსი არის. აი პლუსი იქ არის ზემოთ, აი კანალიზაციის სამედგინეთ ეგრეთწოდებული მაგისტრალი, აი ეს PPR მილი, ერთადერთი რაც შეგვიძლია ვიხმაროთ PPR მილი, მეგონი ფიქალურ კანალიზაციის სისტემაში არ არავით. აი ჩაედინება, ყველა შეკრება ხდება აქ. გვაქვს ჩადებული, ჩამონტაჟებული უფრო სწორად ფიქალური ეგრეთწოდებული, ხო? განსაკუთრებული დანებით, განსხვავებული დანებით უფრო სწორად რომ დაშალოს ის massa იმის ალბათობა რაღაცა მოხდება შიგ. ეს ის არის გამორიცხული, ხო? ტივტივა ავტომატური მართვის პროცესით, აი ისო ჩაირთო, ამოიტანა მინუსით, აერაცია საუცილებელი ახაც ბაქტერიამ რომ იმუშაოს, მიეწოდა. ანუ ავტომატურად შეკრება კანალიზაციის ყველა სექტორიდან ჩაედინება აქ, აქედან შესაბამისი წარმადობით ნასოსი, აი ნასოსი ჩაირთობა და ამოგვაქვს მინუსიდან 0-დან მინუსიდან, უფრო სწორად, მინუსიდან, ხო, მინუს 1.5 2 მეტრაკო განსხვავება. 0-ში, აი 0 გვაქვს. მინუსიდან კანალიზაციის ამოღება. ინდივიდუალური აწყობით. რატომაც არა, როცა ყოფს არის მიმართულება. აი გვიქნება უკვე ნასოსი იმ შემთხვევაში, როცა ქსელური წყალი აღარ გვიქნება. ორტონიანე რეზერვუარით ეს დამცავი ოფცია, ხო? იმიტომ რომ არსებულ ფარს წყლის მიწოდება რო შეუწყდეს ყველაფერი ხდება გვექნება 2 ტონა ყოველთვის დაზღვეული. აი კანალიზაციის საკრეფა ხდება, ზუსტად აი ეს მაგისტრალი. აი მინუსიდან 0-დან, უფრო სწორად მინუსიდან ხო 0-ში. აი ეს არის დაერთება აი კანალიზაციაზე, რომელიც უკვე მაგისტრალი წარმოედგინეთ რამხელა არის ხოლმე. მიედინება ზემოთ. ამოდივარ ზემოთ, ეს უკვე ცენტრალური მაგისტრალების საწყობა არის, ასიანი აქეთა სექტორიდან, ანუ მეორე სართულის საკრეფიდან. ეს ყველაფერი უქმდება. შემოდივართ პირველ სართულზე, ეს მეორე სექტორია, ის იქით საკი გაყოფილება.
ცალკე ზონა, ეს მეორე ზონა. აქ უკვე რადიატორები, იმიტომ რომ სიმაღლე შესაბამისი არის, აქ რადიატორის გათბობა საერთოდ გამორიცხულია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ჭარბი ტემპერატურა გვექნება რადიატორების მართვით, დაბალ ტემპერატურიან სისტემაზე, მეტუმეტეს კომბინირებული იატაკის გათბობაში დელტა გვექნება. 40 წარმოიდგინეთ, 80-იანი გვაქვს პანელური რადიატორები, 40, 40, 30, 40, 35-ზე წარმოიდგინეთ, აქ იქნება მინი ტაშკენტი, შემიძლია თამამად უწოდო. აი მაგისტრალები 16-იან მიზეს ხოდაშურის პრინციპში პერჯორ მეკითხებიან სისტემის აწყობა ყოველთვის და განლაგება და მიმართულება ყოველთვის არის ინდივიდუალური, ინდივიდუალიზმი ყოველ სისტემას შერწყმით კეთდება და რა ისე ბუდიში დაუნავიხმაროს ტერმინოლოგია თავის მომხარით და ვარაუდებით 16-იან მიზეს ორივე რადიატორი თანაბრად იქნება ბალანსირებაში, თანაბრად მიწოდებით დელტა ტემპერატურის პადაჩა აბრატკით იმუშავებს შესაბამისი მონაცემებით. სუშილკა ამეთქაზე აი მაგისტრალები ხოლმე თუ იქ და სექტორიდან მომავალი მაგისტრალები, აი ესეთი საშუალებით დაიფარება, მინუსი გვაქვს, აი გაილესა, აქედან ხდება მიწოდება. პრესზე ყველაფერი აღვანილი 100%-იანი გარანტიით. აი უკვე ავდივარ საქვაბე ზონას ვიხილავთ ახლა ზემოთროვა. დამაულეა სექტორული მიმართულებები, აი დაბოლოებები ყოველთვის დეკორატიული, იმიტომ რომ აქ მოხდება ხო ამის ამოლესვა, ამიტომ რომ არ მოხდეს რეზბებში რეზბების დაბინძურება, ყოველთვის არის დეკორატიული, ესე ჩვენ აუცილებელი მოთხოვნილებაა დაბოლოებები. ესეც სველი წერტილი დეკორატიული დაბოლოებები თაკას ხედავთ აუცილებელი ხო ყველგან კანალიზაციის და კანალიზაციის მიმართ დაბოლოებები, ანუ განლაგება სექტორული ახაც ინდივიდუალურად აწყობილია თავისი კანონებით, ვერტიკალი ადის ზემოთ იგვექნება უკვე ეგრეთ წოდებული ერთადერთი კლაპანი რომ მოხდეს ეგრეთ წოდებული გიდროზატორის მოგლეჯვა სუნიერ მიიღო ტრაპებში, ეს აუცილებელია. საშხაპი ზონა თავისი დაბოლოებებით, ეს გაუხდება, ეს არის დროებითი ოფცია, ძველი წყლის მიწოდება მეტალი საბჭოთა კავშირი ახაც არის აქტუალურია. სულ ეგრეთ წოდებული საშრობი აქ არ გვექნება უკვე ზონალური, იმიტომ რომ ძალიან დაბალი გვაქვს სიმაღლე, იატაკის გათბობა აქ არ იქნება, აქ გვექნება ეგრეთ წოდებული საშრობი. ზონა, ზონალური, ანუ სარეცხი მანქანა, ხელსაბანი, გარშოკი, საშხაპი ზონა. გამოსული მაგისტრალები ვაკვირდებით, ხო? თერმოსკოპში დამუშავება აუცილებელია, კიდევ ერთჯერ და ერთჯერ მეორე, იმიტომ რომ არ უნდა მოხდეს pH-ში შეხსევის შემთხვევაში არის იმის ალბათობა 1/1000-ით არ უნდა დაუტოვოთ იმის ალბათობის, რომ მოხდეს შეხსევა და ერთწლებული ფრეს ფიტინგიდან გაჟონის განხორციელება, გაჟონა რომ მოხდეს, ამის საშუალება არც უნდა მივცეთ, ამიტომ ყოველთვის არის აუცილებელი მოთხოვნილება. თერმოსკოპში დამუშავება, ყველა გადამმში ხმაროთ, ვაკვირდებით, ხო? პრეს გადამმა დამუშავება. ასეთი არის თალმინდერობა. ეს ზონა საწყობელია, გამზადებულია. გამოდიოთ ერთადერთი საქვაბის ზონაზე. საქვაბის ზონას გვექნება პირველადი მეორადი წრე. აი მას ახლა ვახორციელებთ, ეს შედა დღეს აგეგმილი გვაქვს ამის მოთავებაც. ხო? აი დავითი უკვე შეუდგა აგენ ინდივიდუალურად. საქვაბის ზონა აღჯერჯობი საჩვენებელი არაფერი არა. პროვოვაცოთ ბატონო დავით, ჯერ ჩვენება არ შეიძლება, ხო? გამორიცხულია, ხო, ვიხილავთ, ხო, აი. სტარტი გვაქვს, ფინიშსაც ვიხილავთ. კეთილი და პატიოსანი. საქვაბის ზონას მორჩენილი გვაქვს. ცოტა გვიანაა, მაგრამ არაფერი. საქმე უნდა დასრულდეს როგორც ყოველთვის. ლოიკურ დაბოლოებამდე. ეს ჩვენი აუცილებელი მოთხოვნილებაა. აკვირდებით, ხო? სისტემურად გვექნება პირველადი მეორადი წრე. ნასოსები ერთი კლასიფიკაციის, როგორც ქვიშევი რეციკულაციის გონფოსი, ჩვენი არის 7-მატიანი აწყობილი სისტემა, მოგვირდებით, ხო? ოილერი ერთებები, მეგონა ესე ჩვენი უკვე მიმართულებები იქნება ყოველთვის უნდა ვეცადოთ, ჩვენი პროფილური მიმართულება დავიჭიროთ ისე, რომ იყოს ეგეთოდებული თუ აკვირდებით პრეს გადამემის ზონა. პრეს სისტემები დაწყობილი სისტემა, რაც არის დღევანდელ რეალობაში საუკეთესო. ხო, აკვირდებით სახეს. პირველად მეორადი წრე. გავა ცოტა შორს დაუდგებით და აგეცერთ. ბოილერის მომსახურებაში, ანუ ცხლის საკუთარი სახლის ფორტის მომსახურება ფუნქციონალში უფრო სწორად მაპატეთ 200-ლიტრიანი ბოილერი. ქვაბი ჯერჯერობით არ იქნება, აქ რომ კიდე შემოიყვანოს დამკეთვა იქნება განხორციელი და უფრო სწორად პროექტის შესაბამისად გაზის მიწოდება იქნება და ქვაბი იქნება დამონტაჟებული IIM სივრცეში, ადგილზე ის იქნება ეგრეთოდებული პალაჩა აბრატკა. ქვაბი დამონტაჟდება აქ, კოაქსიალური ეგრეთოდებული გამწოვე საფართოებელი ბოილერი როსეთლიანი, პირველადი მეორადი წრე გამოსვლაზე. ეს არის ხელისწყლის კონტური ბოილერის, ეგრეთ წოდებული ბოილერის კონტური და გათბობის სისტემის, გათბობის სისტემაში ქვემოთ გვაქვს, ქვემოთა ზონაში ეს უკვე იხილეთ კომბინირებული იატაკის გათბობა პლუს რადიატორების უშლიკა. ტემპერატურული მართვის რეჟიმი გვექნება ქვემოთა ზონაში.
ფილტრი აუცილებელია, ფილტრის შემდეგ საერთოდ მოთხოვნილება არის, რომ პირველად იწრე, ფილტრის შემდეგ არაფერი აღარ უნდა იყოს კონტურზე, უნდა იყოს უკვე შემოვალე სუფთა წყალი ქვაბის ზონაში. სისტემაში უნდა იყოს ერთი წყალი ფილტრი, რაც არის განხორციელებული. შენიურად, ხო, ახაც ვაკვირდებით. დიამეტრში, ანუ ერთადერთი რაც გვაქვს ამ სისტემაში, ეს არის პირველად იწრე PPR-ზე, ხო, გადასვლაზე, ნასოსის კონტურიდან უკვე გაყოფა ბოილერზე უკვე გადავდივართ პრესებზე, დაერთებები მომსახურება. დაცლის პროცესით, შევსების პროცესი ის იქნება წვეტილი, ხო, ეს შევსების შემდეგ დრეკადის შლანგი იხსნება, ვინტელი დაფიქსირება დიერთი, მეორე კონტური დაკეტილია. ქვაბის სისტემის სისტემური შევსებაზე არ იქნება დამოკიდებული, გვექნება უბრალოდ სისტემური შევსება. ფილტრი მომსახურებაზე, ხო, ვკეტავთ ვინტელებს, მომსახურების კონტურების ვინტელებსაც ვკეტავთ, გავრცხეთ, დავამატოთ უკან. ასეთი სახით არის განხორციელებული. კიდევ ერთჯერ, ეს მიხალისება ყოველთვის და როცა გვეძლება ამის საშუალება, რომ გვაქვს განლაგებაზე, ხო, განლაგებაში მიწოდება ჩამოლაგებული. რა ვიცი, მე თუ შემეკითხებით, ხო, მოგვირდებით. პრესი, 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 ჩვენი ტანჟი წამებით, ხო, ეს მეგონი ერთი წლის შეკრეფილი მასალით იყო განხორციელებული, ხო, არსებული პროექტისთვის, კონფოს. ჩვენი რა მე თუ შემეკითხებით რეციკულაციისთვის უხმო ერეწოდებული მაგნიტური იმპულსით 7 ვატიანი წარმოიდგინეთ ხო 7 ვატიანი საკუთარი სახლის შემთხვევაში რაც არის შესაბამისად ჩასული კონტურები აი მაგისტრალები ხო მოგვიდებით აი მაგისტრალების ჩასვლა გვაქვს აქედან განხორციელებული კონტურებზე სიხშირული ნასოსი 6 მეტრიანი 25 6-ზე ხო ვიც და არსებული სისტემის უკვე მუშა რეჟიმზე გასულ შემთხვევაში ვაყენებთ ეგრეთ წოდებულ положение пропорციულ ხარზე რაც ნიშნავს იმას რომ თერმოსტატიკული ვენტილების არადა თერმოსტატიკული ვენტილების დაკატვის შემთხვევაში შემრეკ ვანზე იატაკის ნათურების შემთხვევაში ეს აუცილებელია ექნება ცვალებადობა პროპორციული ხარჯის შემთხვევაში ასეთი არის არსებული განლაგება შეიძლება ხო მე შემეკითხებით ბოილერი საბართოებელი წყლის მოხმარებაში გათბობის კონტურში საკმარისი იქნება ქვაბისთვის დამატებითი მეორე სართულის შემთხვევაში როცა დაემატება მეორე სართულის კონტური შუა კონტურში იქნება მეორე სართულის გათბობა განხორციელდება სამომავლოდ აქ ჩაემატება მესამე კონტური და ჩაემატება უკვე დამატებითი საბართოებელი აუზის ასეთი იყო არსებული პროექტი, საინტერესო იყო, საინტერესო გამოწვევა იყო ჩვენთვის და ლოგიკური დაბოლოებაც როგორც ყოველთვის მე მგონი სახეზეა. მომშახვდრამდე კეთილი და პატრიოტი. კაც შუალედური დასხმა უკვე მონიტორინგზე. მოდი, მოდი мама. აჰა. ვაშკასთან ერთად შემოწმება ხორცელდება. როგორ მოხწოს мама? კაი გაკეთებულია? დადე, დადე. პროცედურებში დასმული არის. შრომის პროცესში არის, იატაკის გათბობა არ გამოიწყდება ქვემოთ ბახ. აჩერდი, მუჩქაროფ. განაწილება კოლექტორის აქედან, სექცია. აქედან. აი, აქაც დასმული არის დღეს შრება. და გამოსული. გაჩერდი, გაჩერდი და მელოდე. აი, აქაც კუხნის ზონა, ყოფს ხო? საზინებელი ზონა სველი წერტილი ანუ კონტურები გათბობის გაყოფილი ერთი კონტური ორი კონტური დასმული წყლის შემოსვლა გვახსოვს ხო ახაც პანჯრები ჩაისმევა ჩვენი შოლედური მონიტორინგის კანალიზაციის მიზნით უკვე ამგვარად დეკორატიული